PMG. სამთავრობო პროგრამის გარდა კიდევ რა შეიძლება წაიკითხოთ ამას წიგნის დროში გვეტყვიან თან ზაფხულის დასვენების და არაჩვეულებრივ გარემოს პარალელურად რომელიც აგვისტოში დარწმუნებულა რომ ბევრსებობდება შესაძლოა უკვე დაიწყო ბევრსზე ჩვეულება მოკლედ წიგნის დროს სამყვანებინ ინია მაჭაროშვილი და დათო გორდულაძე გვერდებიან და ძალიან საინტერესო სტუმარს აკვეცნობენ დილა მშვიდობის მე იმედი მაქვს რომ სამთავრობო პროგრამაზე უკეთეს საკითხავზე ვისაუბრებ დღეს ყოველ შემთხვევაში ამის იმედს ვაძლევთ ჩვენი სტუმარი შვებულებების სეზონი დაიწყო გადატვირთული და სტრესული სამუშაო სეზონის შემდეგ ქალაქი ხალხისგან იცლება ზოგი ზღვაზე მიდის ზოგი მთაში ზოგი საზღვარგარეთ სამოგზაუროდ თუმცა ყველა მათგან საზაფხულო საკითხავი სჭირდება წიგნები რომლებიც მეგზურობას გაუწევენ ყველგან გამნიშვნელობა აქვს პლაჟზე მიეფიცხები მზე სამარხში მოთავსდები თუ მილანიდან ვენეციამდე მანძილი გაქვს გასავლელი მატარებლით კარგი საკითხავი ყველა გარემოს უხდება გამოძიო მკითხველს კარგად მოეხსენება რომ ზაფხულში წასაკითხს წიგნის სპეციალური შერჩევა სჭირდება რადგანაც არა თუ ხასიათი არ უნდა გაგიფუჭოთ არამედ პირიქით თქვენი კარგი განწყობის სტიმულატორი უნდა იყოს მთელი დასვენების განმავლობაში და სასიამოვნო მოგონებების ნაწილი გახდეს შესაძლოა ჩვენი დღევანდელი სტუმარის ლექციას დასწრები ხართ ინტერნეტში მისი გამოსვლა მოგისმენიათ ან ესე წაგიკითხავთ მაგრამ არასოდეს მიგიღიათ მისგან რჩევები საზაფხულო საკითხავის შესახებ თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორი მთარგმელი და ლიტერატურის ზალ ჩხეიძე დღეს სწორედ ზაფხულში წასაკითხ წიგნებზე გვესაუბრება. ასე რომ მოიმარჯვეთ კალამი და ბლოკნოტი და ჩაიწერეთ პროფესიონალის რჩევები. შემდეგ კი გაიქეცით წიგნის მაღაზიებში და მოიმარაგეთ საზაფხულო საკითხავი. ზალ ჩხეიძეა ჩვენი სტუმარი. დილა მშვიდობის ზალ დიდი მადლობა ასე ადრიანა დრო გვეწვიე, მაგრამ ჩვეულ ამპლუაში ხარ. სანამ გადავიდოდეთ კითხავზე მე აუცილებლად მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო რომ ზალ ჩხეიძე პირადად ჩემთვის არის ლიტერატურის საზომი და მისი რჩევები პირადად ჩემთვის არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ყოველთვის. ანუ ეს შევე დავიკვირდი რა ჩემთვისაც ასეა. ზა მოდი დავიწყოთ შენით, პირადად შენით. შენ ხარ პროფესიონალი. კითხვა არის შენი პროფესია. შენი საქმის ნაწილი. ბედნიერი ადამიანების. კი ბატონო. ის მეკუთრები, ვისაც კითხვაში ფულს უხდიან. ხო. ხო და აი ამაზე არის ჩემი პირველი შეკითხვა. რადგანაც კითხვა არის შენი ყოველდღიური საქმიანობის ნაწილი და ამას უყურებ როგორც პროფესიონალი, სწორედ ისე. შემოგრჩა თუ არა იმის უნარი და იმის პრივილეგია, ასე ვთქვათ, რომ ტექსტი წაიკითხო მკითხველის თვალითაც და მასში არ ეძებო რაღაც შეცდომები, სტრუქტურა, წერილის ხედვა და ამ შემდეგ და უბრალოდ მიიღო სიამოვნება. აი ზაფხულში წამოწესადმე და წაიკითხო წიგნი მკითხველის თვალით. ეს უნარი შერჩენილი გაქვს ისევ? ძალიან ზაფრად. მე მგონი პირიქით ის მეორე უნარი, რომელსაც ამდის შედარებით ნაკლებად მაქვს და მე მგონი ყოველთვის ნაკლებად მქონდა. ეს რო რაღაცა კარგი მოთხრობა ან რომანი წაიკითხე და გაგიხარდა და გადაირიე, კი არის. თან მანდ მეორე მომენტიც არის, რომ ანუ ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცა სიხარული და აღფრთოვანება და სიამოვნება უკავშირდება არამხოლოდ შინაარსობრივ ან ნარატიულ ან ასე შემდეგ მხარეს, არამედ უკავშირდება კიდე ვთქვათ პროფესიულ მხარესაც არის, ვთქვათ. რაღაცა ისეთი შეიძლება კითხველისათვის ხშირად შეუმჩნეველი ხერხი, რომელიც მწერალმა გამოიყენა და კარგად გამოიყენა და შერო დაინახავ და გაგიხარდება, რომ აიყოჭა ხრა კარგია. ზალ, მე კითხავ, რამდენი წიგნი გადადე საზაფხულოდ და რა წიგნებია და რომლებს ვრჩევდი აქედან კიდე ჩვენს მენელს? ანუ პირადად ჩემთვის რაც გავს გადადებული, ამით დავიწყოთ, ხო? ჩემები ჩაგვიდიდე. კი, არა, ხო. მე ზაფხულში ესეთი ტრადიცია მაქვს ხოლმე, რომ ახალ წიგნებს განსაკუთრებით აგვისტოში ახალ წიგნებს შედარებით იშვიათად ვკითხულობ. და მაქვს ჩემი მარადიულად საზაფხულო წიგნები, რომლებსაც ვკითხულობ ყოველ ზაფხულს. მაგალითად მაგალითად ეს არის დონ კიხოტი, ლაზარე დე ტორმესელის ცხოვრება, სამი მუშკეტერი, ძირითადად სათავგადასავლო ლიტერატურა ხოლმე ან ისეთი ტექსტები, რომლებიც წლების განმავლობაში წავიკითხე, რაღაცა ძალიან მომეწონა და კონკრეტული პასაჟები, ხო, მიბრუნება უფრო სიამონების მიღებისთვის, ვიდრე ინფორმაციული დამახსოვრებისთვის. მაშინ ესე კითხავ, რომელი ახალი წიგნები წაიკითხე ამ წლის მანძილზე, რომელიც ყველაზე ძალიან მოგეწონა, რომელიც შეიძლება ჩვენ მაყურებელს საკითხული არ ქონდეს და შედარებით ახალი იყოს?
არის ქართველი მაყურებლისთვის, რომელს ურჩევ მოკლედ რა. ბოლო და უკანასკნელი რაც ესე ძალიან ახალი წავიკითხე იყო რომენ გარის ახალი წიგნი მოთხრობების კრებული ჩიტები სასიკვდილოდ ფერუში მიფრნავენ ძალიან ძალიან უმაღალი დონის ის არის მოთხრობების კრებულით როდის ვისიამოვნე ესე თან რომენ გარი არ არის ესეთი მწერალი და მით უმეტეს ქართულ თარგმანებშიც არ არის ესეთი მწერალი რომ ყველა მისი წიგნის ნდობა შეიძლებოდეს ეს არ არის ნამდვილად ეგრე ის ფერუში წერდა და ხო მისი ნაწარმოებები ხატრული დონის ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისაგან მაგრამ ეს წიგნი ძალიან მაღალი ხარისხისა და დონისა ეს დანამდვილებით შეიძლება ითქვას. ეს არის ეკატერინე სუმბათაშვილის თარგმანი. ძალიან კარგი თარგმანია. ძალიან კარგი თარგმანია, კი, ნამდვილად ძალიან მაღალი რანგის და ისეთი ტექსტი. მოდი ასე ვთქვათ. ანუ რჩევებზე რო გადავიდეთ, წარმოიდგინე რომ შენ ახლა გისმენს საშუალო სტატისტიკური ქართველი მკითხველი, რომელსაც ყოველდღიურად წიგნის კითხვისთვის რო არჩება. არუჩი აი მაგალითად კვირაში ერთხელ თუ შეგეძლოს ან თვეში ერთხელ. ნუ გასვიზამთ ასეთია რეჟიმი. აი ასეთ ადამიანებს რას ურჩევ? შეიძლება მათ არ აქვთ რო რაღაც შეფასებები იკითხონ და ასე შემდეგ. ანუ რის მომარაგებას ურჩევ ზაფხულში საკითხი. შეულებრივი ესეთი მნიშვნელოვნად გაცვეთილი და აღიარებული კლასიკის გარდა რაც გინდა ზაფხულში იკითხე და იარადა როცა გინდა მაშინ იკითხე და კენი და ისეთი სახელების გარდა რომელიც და ისეთი წიგნების გარდა რომელსაც თქვათ არ ჭირდება მაინც და მაინც რჩევა და წიგნის მაღაზიაში რო შედიხარ და თაროზე დაინახავ, ნუ ხვდები რო რაღაცა ისეთია, რაც შეიძლება წაიკითხო, ვიფიქრე რომ ბოლო წელიწადში ალბათ და შეიძლება ბოლო ორ წელიწადშიც ქართულ წიგნის ბაზარზე გამოჩნდა წიგნები, რომელზეც არ ულაპარაკიათ, ყოველ შემთხვევაში მე არ შემხვედრია რომ ბევრი ულაპარაკიათ და რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს მკითხველისათვის ბევრი კუთხით, როგორც სხვა შორის ქართველი ავტორების ტექსტები, ესეც ნამდვილად შეიძლება ითქვას, ისე უცხოელი ავტორებისაც, მათ შორის ცნობილი ავტორების და მე მგონია რომ ზაფხულშიც და არა მხოლოდ ზაფხულშიც ის იქნება შეიძლება მაგალითად რომ დავასახელოთ რომელია ეგეთი ძალიან ცნობილი თარგმანი ცნობილი ავტორის აი მაგალითად მარკესის ქართულ იმაში სრულად უსამართლოდ დაიწყებული ძალიან პატარა წიგნი მოგზაურობა აღმოსავლეთ ევროპაში არის სრულად ფანტასტიკური ტექსტი მით უმეტეს ქართველი მკითხველისთვის ფანტასტიკური ტექსტი არა აღმოსავლეთ ევროპაში იმიტომ რომ ის არის ძალიან მაღალი ხარისხის ტექსტია და ძალიან ბევრ სხვა წიგნთან შეიძლება დაკავშირება აი სვეტლანა ალექსეევიჩთან ან ნებისმიერ სხვა ავტორთან ვინც ამ პერიოდის ქვეყანაზე ლაპარაკობს. მავზოლეუმზე აქ კარგი და ჩეხეთზე და პრაღაზე და ასე შემდეგ. თანამედროვე ქართულ ლიტერატურაზეც უნდა გითხრა რომელ რა წაიკითხე ბოლოს და რომელს ურჩევ შესაბამისად ულაპარაკოთ თამთა მელაშვილის გერმანელების საქართველოში. გერმანელები. ეს არის თავი რომ დავანებოთ იმას რომ ქართული ლიტერატურისთვის ძალიან სპეციფიურ და ახალებურ სტილში არის ტექსტი დაწერილი. ვფიქრობ, რომ ალექსეევიჩის გავლენა ძალიან ცხადი და აშკარაა ამ შემთხვევაში ეს კი, ამ წიგნზე კონკრეტულად, იმიტომ რომ ესეც რეპორტაჟული ტექსტია, პრინციპში, ოღონდ განსხვავებით თქვათ ამ ცნობილი ბელორუსი ავტორისაგან, ეს უფრო ნოველისტიკის ჟანრში უფრო გადის ვიდრე რომანისა, თუმცა მხატვრული თვალსაზრისით სრულიად უმაღლესი კლასის ნამუშევარია. მე ძალიან იშვიათად მინახავს ამ რანგის, ასე ვთქვათ, ლიტერატურული, თუნდაც შეფარული ლიტერატურული ოსტატობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ პრინციპში ეს ტექსტი არის რეალური ამბები. ოღონდ ავტორი არაჩვეულებრივად ახერხებს იმას, რომ თავად ეს ნარატივი, რომელსაც მთავარი პერსონაჟები ყვებიან, იმგვარად არის დაჭრილი და იმგვარად არის, ასე ვთქვათ, აკინძული, რომ ნებისმიერი ლიტერატურული ხერხი და მეთოდი, რომელიც შეიძლება ვთქვათ გურმა მკითხველს, რომელთა შეიძლება მკითხველმა ისიამოვნოს, არა მხოლოდ ვთქვათ ინფორმაციული აღქმით ტექსტისა, აქ შეხვდებათ და ძალიან მაღალი ხარისხის წიგნი. როგორც ყველა ლიტერატურის კარგი სპეციალისტი, ჩვენ სიძუნწე გახასიათებს რჩევებში, ამიტომაც უნდა გამოგტყუო მაინც რამდენიმე ისეთი კიდე კაშკაშა სახელი.
მოდი ისეთ ლიტერატურაზეც უთხრათ მაყურებელს, რომელიში მოქმედება აი ზაფხულში ვითარ, მაინც ზაფხულისკენ მივიწევ, სადმე ქურორტზე იქ ხლართებ ამოვი და ადამიანებს შეძლებენ საკუთარი თავი იპოვონ. ესეთი რა გახსენდება ყველაზე კარგი? ყველაზე კარგი რაც ამ ბოლოს დავიკითხე ეგეთია. იმიტომ რომ რაღაც თუ ესე წერენ რომ აიმე კარგი საზაფხულო წიგნი გვირჩიეთ. ხო, კარგი საზაფხულო წიგნი არის ლიოსას ხუთი კუთხე. იდეაში შეიძლება ეს არ იყოს ბრწყინვალე რომანი, განსაკუთრებით ავტორის სახელიდან გამომდინარე, მაგრამ ნამდვილად კარგი საზაფხულო წიგნია, იშვიათად რომ ესეთი კარგი საზაფხულო წიგნი იყოს, ისევე როგორც თქვათ, ეკოს საცდელი ნომერი და ქართულად კი ეკოს ეს წიგნიც აი ზაფხულში სულად არაჩვეულებრივი იქნებოდა. მეც მომეწონა. კი და იხალისებს, კი, იხალისებს ძალიან ამ კითხველი მნიშვნელოვნად, ასე ვთქვა. ზალ, ჩვენ მაყურებელს უთხარით, რომ შენ გარდა ლიტერატურა თცოდნების სახარ ასევე მთარგმნელი და მე მაინტერესებს ამჟამად თუ თარგმნი რამეს, თქვენ გვახსოვთ შენი თარგმანები იგივე ბუკოვსკის თარგმანი და ამჟამად თუ მუშაობ რა? ო, ამჟამად გამომცემლობასთან, არავისთან ესე კონტრაქტით არ მუშაობ. მე მიყვარს ხოლმე ისე სახლში ვაკეთებ და მე რომ მიდიხარ და ეუნები რომ აი დავამთავრე წიგნი და თუ გინდათ გამოეცით მომცემლობა. ამ წუთას თავგმი ბუკოვსკის. ბუკოვსკის ისე. ხო, რაღაცა რომანს. როგორც იტყან მარტო მუშაობდა რა ვიცი რო შეიძლება, მაგრამ ხო, ამ თვალსაზრისით ისეთი მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, არაფერი უფრო ეს არის უფრო სიამონების მიღების პროცესია. სხვა შორის აი ერთ-ერთი საუკეთესო წიგნი რაც საფხულთან დაკავშირებით წამიკითხავს და რომელიც ამცხარო ქართულად არ არის გამოცემული, მაგრამ თარგმნილი არის და თარგმნილი 1-15 წლის წინ. ეს არის მარგარეტ დიურასის რომანი მოდერატო კანტაბილე. ეს არის სრულად ფანტასტიკური და არაჩვეულებრივი. არ მახსოვს ახლა ვისი თარგმანია. გამომცემლობის გასაგონად იყო ალბათ. ეს არის ძალიან დიდი ხნის წინ, 2000-იანი წლების დასაწყისში საუნჯეში არის დაბეჭდილი. ვორდის ფაილი არსებობს? არ ამგონია. ანუ ვორდის ფაილი არ ამგონია რომ არსებობს, მაგრამ და ჟურნალებში არის დაბეჭდილი და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ცხადად საზაფხულო წიგნი, რაც წამიკითხავს ამ თვალსაზრისით. ზოგადად მე რატომღაც ესე მეჩვენება, რომ ფრანგი მწერლები, ფრანგი წერ, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ფრანგი მწერლები ყველაზე უფრო სასიამოვნოდ წერენ ზაფხულზე და ისეთ წიგნებს, რომლებიც ჩემთვის ზაფხულთან ასოცირდება. ქართულად სხვა ჯურის ცოტას თარგმნიან ხოლმე. მაღალ არა ფრანგებს ბევრს თარგმნიან, მაგრამ ისეთ ლიტერატურას, რომელიც ისეთია, როგორ გითხრათ, არაგენიოსების, არაგენიალურ წიგნებს, საშის წიგნებს ხარ თარგმნიან, მაგრამ არაგენიალურ. ხო, აი ეგეთ წიგნებს, რომლებიც აქვეყნოთ შეიძლება აღიარებული არ არის, ეგეთებს იშვიათად თარგმნიან ხოლმე ჩვენში, ბევრი მიზეზის გამო, რა თქმა უნდა. აი მაგალითად ზაფხულში წასაკითხი წიგნების ქართულად არ არის ოღონდ, ზაფხულში წასაკითხი წიგნები ერთ-ერთი ყველაზე უკეთესი, რაც წამიკითხავს და ვფიქრობ, რომ ზაფხულში წასაკითხი წიგნია ზუსტად, არის ამინ მაალუფის რომანები, თანამედროვე ფრანგი ავტორისა, ლეონ აფრიკელი არის ესეთი. ძალიან შეიძლება ნარატიულ თვალსაზრისით არც თუ მაღალი დონის წიგნი, მაგრამ სტილისტური თვალსაზრისით ალბათ ერთ-ერთი უბრწყინვალესი ნამუშევარი, რაც კი შეიძლება თანამედროვე ესეთ შედარებით იოლ მწერლებში ავტორმა მონახოს. კი, ადამიანთა მონახოს. ძალიან დიდი მადლობა ზა, გისურვებ წარმატება სასიამოვნო ზაფხულს და ბევრ ახალ საინტერესო წიგნს. ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო პარასკევს. მადლობა დათოს და ნინია ძალიან საინტერესო სტუმრისთვის და რა თქმა უნდა ჩამონათვალისათვის, რომელმაც ზალ ჩხეიძემ ჩვენს მაყურებელს და ჩვენ გაგვიზიარა. მე მგონი არაჩვეულებრივი შესაძლებლობა და პალიტრა იმისთვის, რომ კარგი წიგნი ავარჩიეთ ამ ზაფხულისათვის. ვინც ვერ მოახერხა მასა და ფურცლით ყველა თქვათ დასახელების და ავტორის ჩამოწერა, დარწმუნებულია, რომ მიაგნებს შესაბამის მისამართზე BMG-ზე და რა თქმა უნდა ჩვენს Facebook გვერდზე ამ ბლოგს და ამ ჩამონათვალს და ვერსაც საინტერესოს გაუზიარებენ მე როგორ ჩვენს მკითხველებს. მადლობა მასწავლებლობისათვის და რუბრიკისათვის.